ახლა გავაგრძელოთ მიღებული უტოლობის შეფასება, ანუ შევეცადოთ, შევაფასოთ ზეტი აი ამ უტოლობიდან, რომლის სამართლიანობაც უკვე ვაჩვენეთ. ამისათვის შევაფასოთ აი ამ უტოლობის მარჯვენა მხარეში მდგომი აი ეს ინტეგრალი პირველ რიგში. ამისათვის ასე მოვიცეთ, სიმოკლისათვის პეტალღიან ეს გამოკლებული ესი აღნიშნოთ QS-ით და ვაჩვენოთ კერძოდ როგორ ვახდენთ აი ამ ინტეგრალის შეფასებას, რაც აი აქ არის დაწერილი. ასე ესე ჩვენ გვიწერია, თუ შემოვიღებთ აი ამ ქუთი აღნიშნავთ ტალღიანიდან ტემდე ინტეგრალი Q-დან Q გამრავლებული X-იდან. ასე ესე გვაქვს ინტეგრალი ტალღიანიდან md q s x s ds. მოდით ახლა q წარმოვადგინოთ როგორც ინტეგრალის წარმოებული. კერძო კი მოდით ესეთი რაღაც დავწეროთ, ეს იყოს ინტეგრალი ტენო ტალღიანიდან tnd და აქ დავწეროთ d d s ინტეგრალი ტენო ტალღიანიდან md q x dx გამრავლებული x s ds ეს უდრის. ახლა შევხედოთ აქ რა დავწერეთ. ჩვენ ვაინტეგრეთ q და ინტეგრალის წარმოებული აღვიქვით. რა კი q არის? უცხოეთი ფუნქცია, როგორც ვიცით, ასეთ შემთხვევაში აი ეს გამოსახულება, რაც ფრჩხილებში გვიწერია, ისევ ქუსტოლი იქნება ეს, აი აქ ეს მაგივრად ერთადერთი ინტეგრალების საზღვრად უნდა დავწეროთ s. უკაცრავად s. აი ეს. და ასეთ შემთხვევაში აი ამ ინტეგრალიდან წარმოებული, რა კი უცხოეთი ფუნქცია არის, იქნება ისევ qs. აი ახლა აქ გამოვიყენოთ ნაწილობრივი ინტეგრების ფორმულა და რაც ჩვენ მოგცემს. ინტეგრალი ტენო ტალღიანიდან ტემდე q s ds გამრავლებული x t-ზე, ამას გამოკლებული ინტეგრალი ტენოლიდან ტენო ტალღიანიდან ტემდე, აქ მოიხსნება ეს წარმოებული და რჩება უბრალოდ მხოლოდ ინტეგრალი ტენო ტალღიანიდან s-მდე q x dx გამრავლებული x-ის წარმოებულზე ds. ახლა ბუნებრივია, თუ ჩვენ q-ს მაგივრად ისევ დავაბრუნებთ იმას, რაც აღნიშნეთ ქუთი, ანუ პეტალღიანს მინუს p-ს, აი მივიღებთ ზუსტად აი ამ შეფასებას. აი ამ შეფასებას. როგორც გასხვავებით, რა აქ უნდა გაცხადოთ, აქ უნდა 0. ახლა დავიწყოთ მიღებული გამოსახულებების შეფასება. როგორც ვიცით, ჯამის ნორმა, ეს არის ნორმების ჯამი, ანუ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ცალკე ეს ნორმა გვიწერია და ცალკე აი ეს ნორმა, რომ აი ამ ორი ნორმის ჯამი გვიწერია. ახლა შევაფასოთ აი ეს გამოსახულება. როგორც ვიცით, ინტეგრალი, აი ეს ინტეგრალი ტენო ტალღიანიდან ტემდე პეტალღიანს მინუს p უკვე შეფასებული გვაქვს. ჩვენ შევხედოთ შეფასება 5-20 და ეს ნაკლებია, ეს ინტეგრალი ყოველი t-სთვის აი ამ იშუალებიდან ნაკლებია 2 დელტაზე. და შეგვიძლია დავწეროთ 2 დელტა და x-ის ნორმა. ახლა ამ ინტეგრალს შევხედოთ, აი ამ ინტეგრალში შიგნით გვაქვს ინტეგრალი ტენო ტალღიანიდან s-მდე იგივე გამოსახულებიდან პეტალღიანს მინუს p, ხო? ანუ აქაც შეგვიძლია აი ეს ინტეგრალი შევაფასოთ იმით 2 დელტათი, აი რაც გვიწერია და დაგვრჩა ინტეგრალი x-ის მეორე x-ის წარმოებულის ნორმიდან. ახლა გავიხსენოთ, რომ ახლა თუ გავიტანთ აქ ჩხილებს გარეთ 2 დელტას, დაგვრჩება x მიმატებული ინტეგრალი x-ის წარმოებულის ნორმიდან. ესე იგი, ამაზე მეტი იქნება, დავწეროთ აი ეს ნაწილი შევაფასოთ ჯერჯერობით, 2 დელტა x t-ის ნორმას მიმატებული ინტეგრალი იმდე x-ის წარმოებულის ნო აი ეს.
მაგრამ შევხედოთ, დაუბრუნდეთ ახლა ჩვენ აი ამ 2.16 ფორმულას. როგორც ვიცით, აი ეს გამოსახულება შემოსაზღვრულია და ამ გამოსახულების მნიშვნელობა ჩვენ ავღნიშნეთ რო 0-ით. ამდენად აი ეს ყველაფერი იქნება 2 დელტა გამრავლებული რო 0-ზე. რა საერთოდ გვიწერია 2 დელტა რო 0-ზე. მაშინ ასე, აი ეს ინტეგრალი ჩვენ შევაფასებთ 2 დელტა რო 0-ით. ესე იგი, აი ამ შეფასებაში, ზეთის შეფასებაში, გვაქვს 3 დელტა პლუს ომეგა დელტა. აი ამის ნაცვლად, უკვე ვიცით, რომ ჩავწერთ 2 დელტა რონოლს და დაგვრჩა ჯერჯერობით აი შეუფასებელი ეს ინტეგრალი. მაშ აქ თუ შევიტანთ აი ამ ინტეგრალისთვის, აი ამ შესაკრებისთვის მიღებულ შეფასებას მივიღებთ, რომ ზეთის ნორმა ნაკლებია აი ამ გამოსახულებას. მაგრამ დავაკვირდეთ, რომ აი ეს რაც აქ გვიწერია, ეს არის ერთი რაღაც მუდმივი, ხო, არ არის წეზე დამოკიდებული. აქ გვაქვს დადებითი ფუნქცია ინტეგრალის ქვეშ და აქ თუ ZT არის, აქაც იგივე ფუნქცია. ანუ ეს არის ინტეგრალური უტოლობა, რომლის ამოხსნაც ჩვენ უკვე რომლიდანაც ზეთის შეფასება უკვე ვიცით, ეგ არის გრონულ ბელმანის ლემა, 1-2 ლემა, საიდანაც მივიღებთ, რომ ზეთი არის ნაკლები აი ეს მუდმივი გამრავლებული ეხარისხად აი ამ ინტეგრალს. ახლა შევაფასოთ ეს ინტეგრალი. ამ ინტეგრალის შეფასებას რაც შეეხება, ესე იგი ტენოტალღიანიდან ტემდე პეტალღიანის ნორმა. ტენოტალღიანიდან ტემდე პე ტალღიანის ეს დე ეს. ეს იქნება, ამას გამოვაკლოთ და მივუმატოთ პე მატრიცი მინუს SDS პლუს, მაშინ იქნება ამაზე მეტია, ხო? ინტეგრალი T0-დან T-მდე S ნორმა SDS. ამაზე მეტია. როგორც ვიცით, აი ეს ყველაფერი არის, როგორც აღნიშნეთ, როზე ნაკლები. შევხედოთ აი ამ პირობას. ხო, ეს პირდაპირ ჩადებული არის განმარტებაში კორექტულობის, აი ეს პირობა უნდა იყოს დაცული. ამის გამო ეს სხვაობა, რომელიც ჩვენ იქ დავწერეთ, ნაკლები იქნება როზე, ხო, აი ეს რო, ხოლო აი ეს ინტეგრალი ჩვენ ამ ინტეგრალზე მეტი იქნება ინტეგრალი, ხო, თელ იშუალეძე ეს ds ds ინტეგრალი ჩვენ აღვნიშნეთ რო 1-თან, ეს იქნება ეს ტოლი იქნება ეს ტოლი იქნება რო პლუს რო 1-ის. ამდენად აი ეს ინტეგრალი ჩვენ ყოველი ტესტვის იშუალებას შევაფასეთ რო 1 პლუს რო რიცხვით და აი ამდენად შეგვიძლია აი აქ ჩავწეროთ უკვე აი ამ ინტეგრალის ნაცვლად ეხარისხათ რო 1 პლუს რო 1. მაგრამ შევხედოთ ამ გამოსახულებას, ჩვენ გვახსოვს, რომ დელტა შემოვიღოთ ისე დიდი ბუდიში, აი აქ როს მაგივრად უნდა დელტა ეწეროს, ხო, რომ დელტა ჩვენ შემოვიღეთ ისე, რომ აი ეს გამოსახულება ნაკლები იყოს ეფსილონზე, აი ეს პირობა 5-17 პირობა. მაშინ ესე, თუ ხა თუ გავიხსენებთ, რომ ზეთი არის y-t-ს გამოკლებული x-t, მივიღეთ, რომ y-t-ს გამოკლებული x-t-ს ნორმა ნაკლებია epsilon-ზე, თუ t ეკუთვნის იშუალს, თელ იშუალს. ამდენად ჩვენ დავამტკიცეთ, მართლა ჩვენი თეორემა, ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ეს ამოცანა არის კორექტული, ანუ დაცული იყო აი თელი ეს პირობები, ხო, აი ამ პირობების გასაღებად, აი ამ პირობების 5-11, 5-12 და 5-13 პირობების საფუძველზე, ნებისმიერად წინასწარ არჩეული ეფსილონისათვის, რაოდენ მცირეც არ უნდა ყოფილიყო ეფსილონი და რაოდენ დიდიც რო, შეირჩა ისეთი დელტა, რომ თუ დაცულია ეს პირობები, მაშინ სრულდება 5-14 უტოლობა. ანუ ჩვენი ამოცანა არის კორექტული.
უნებრივია, როგორც ყოველთვის ის, რაც დამტკიცებული გვაქვს სისტემისათვის, სულ მარტივად გადაიტანება აგრეთვე განტოლებებისთვისაც. მას ჩვენ უკვე დავამტკიცეთ, რომ კოშის ამოცანა სასრულ შუალედზე არის მდგრად, არის კორექტული, თუ დაცული არის, აი 5-15 პირობები.